როგორ შევეძინოთ Black Mamba-ს მერჩი? ნუ ამისათვის საჭიროა უბრალოდ მარტივად გადავიდეთ აღწერაში და კომენტარებში მდებარე პირველივე აპინულ ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და მოკლედ Black Mamba-ის ჰუდი იყიდება, მაისური, კეისები, ჭიქები, ბარათზე დასაკრავები, რომლებიც ძალიან ლამაზია, ჩვეულებრივად შეგიძლიათ დააკრათ სკულ ქარდზე და გექნება Mamba ქარდი რა. და ასაწყობი პაზლები, რომელიც შემაძლევთ ბავშვებისთვის გასართობად საკმაოდ კარგია. მაგალითად, თუ გინდათ ჰუდის შეძენა, ვაწვევით ჰუდს. აქ ირჩევთ სასურველ ვარიანტს, მაგალითად Black Mamba არის ესეთი დიზაინის. Black Mamba Money არის ესეთი დიზაინი, სადაც CG არის გამოსახული და ფულებს ითვლის და Black Mamba და ბებო როგორაა, რომელიც შემაძლევთ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი მერჩია. სასურველი მოდელის არჩევის შემდეგ ირჩევთ სომას S, M ან L, სამწუხაროდ მხოლოდ ეს მოდელებია დარჩენილი და საკმაოდ მალე იყიდება, ამიტომ ახალ წლამდე დარწმუნებული ვარ, ყველა გაიყიდება და ვისაც შეძენა გსურთ ეხლავე შეიძინეთ. ვაჭერთ მაგალითად S, ირჩევთ სასურველ ფერს ჰუდს და რავი, შავი ალბათ მხოლოდ შავები დაგჭირდება ყველას Black Mamba ეხლა წითელს ხო არა ვიღებთ. ვირჩევთ შავს, აქ ირჩევთ სასურველ რაოდენობას, მაგალითად ერთი ჰუდი. ვაჭერთ კალათაში დამატებას და შემდეგ გადახდას. აი აქ კი უკვე სტანდარტულად უნდა გავყვეთ ინსტრუქციას. ჩაწერთ თქვენს ელ-პოსტას, დააჭერთ გადახდას და შემდეგ უკვე შეიყვანთ მისამართს, ტელეფონის ნომერს და ასე შემდეგ. აქ გვაქვს ასევე Black Mamba-ს მაისურები, იგივე პრინციპით ვირჩევთ ზომას, სასურველ მოდელს და ფერს. iPhone-ის კეისები, რომლებიც გვაქვს 11-დან ზევით 15 Pro Max-ამდე. აქაც იგივე პრინციპით ვირჩევთ ყველაფერს და ესე ძალიან ლამაზი კეისები გამოდის. ჭიქები, რაც ყველაზე მთავარია, Black Mamba, Black Mamba Money და ბებო როგორაა. წარმოიდგინეთ Black Mamba-ს ჭიქით რა გემრიელი იქნება ჩაის დალევა. და Mamba-ს ქარდები, რომელიც ძალიან ლამაზია. დაკვრა არის ძალიან მარტივი, უბრალოდ გახსნით, დააკრავთ თქვენს ბარათზე და ვსიო, ანუ ძალიან არც კი 10 წამის საქმე არის. და პაზლები, რომელიც უფრო გაცვლილი არის მცირეწლოვანი ბავშვებისთვის, რომლებსაც არ ეტევათ ეს ზომა ჰუდები, მაისურები და რამე გასართობი უნდათ და ესე თქვენი პაზლები. და გაითვალისწინეთ, რომ მერჩის შეძენა შეგიძლიათ მხოლოდ სტიკლაბის საიტზე, რომლის ლინკიც არის აღწერაში. და ნუ წერთ სტიკლაბს Facebook-ზე, ნუ თხოვთ სტიკლაბს ჩემს ნომერს, ნუ მწერთ მე პირადად Instagram-ზე, ანუ პროდუქტების შეძენა შეიძლება მხოლოდ საიტზე ონლაინ და არა თანხის გადარიცხვით, კურიერზე თანხის მიწოდებით და ასე შემდეგ. და კიდე ერთი თხოვნა მექნება, რომ აუცილებლად სწორად მიუთითეთ თქვენი ნომერი და მისამართი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამანათი ბრუნდება უკან სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგალითად ნომერი არ იყოს სწორად მითითებული, მისამართი არ იყოს სწორად მითითებული და ასე შემდეგ. და ვინ შეიძენ ჩვენს პროდუქტს, აუცილებლად გადაიღეთ ვიდეო და დადეთ TikTok-ზე #BlackMamba-თი, რომ ყველას ვიდეო მოვიწონოთ, დავალაიქოთ და დავარებ.